კრეატიული ფესტივალი. 4 სტუდენტმა კრეატივი და არტი გააერთიანა და განსხვავებული ფესტივალის ტიპის ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა დედაენის ბაღში გამართა. პროექტის ძირითადი მიზანი არის, რომ ხელნაკეთი ნივთების პოპულარიზება და ადამიანები, ვინც ამ საქმით არიან დაკავებული, მეტი საშუალების მიცემა, თუნდაც ხალხის შეკრება, მეტი რომ პოპულარიზება თავიანთი ნამუშევრების და გაყიდვები, რა თქმა უნდა. კრეატიული ფესტივალი ქართულ-ესტონური სტუდენტური პროგრამის SmartUp-ის ნაწილია. ბიზნეს იდეების კონკურსზე 4 სტუდენტის პროექტი კაფე სალონის მოწყობის იდეა ფინალურ ათეულში მოხვდა. თუმცა სანამ საჭირო ხარჯების მოძიება მოხდება, მანამდე გოგონების იდეამ ღიად სისქვეშ გადაინაცვლა. სიბწვანისა და სუფთა ჰაერის ფონზე სხვადასხვა მიმართულების ხელოვან ადამიანებს უკვე მეორე დაერთიანებენ. სულ ხელშესრულებული ნამუშევრებია. ყველაზე იაფი ამ შემთხვევაში გვაქვს აი ასეთი ხელნაკეთი ხის ყელსაბამები და ყველაზე ძვირი ჩვენთან არის ფეხსაცმელი, რომელიც შესრულებულია ნატურალური ფარდაგით, არის სულ ხელშესრულებული ქართული ფარდაგია. ასევე გვაქვს სამაჯურები, საათები გვაქვს, აი ეს სტილის საათები გვაქვს. ანუ ვიღებ ჩეკვეთებსაც და აქ წარმოდგენილი რაც არის ძირითადად ტყავის ნამუშევრებია და ასევე ხეზე შესრულებული ნამუშევრები. ტყავით, ხით, თიხითა და ფერადი თვლებით დამზადებული სხვადასხვა ხელნაკეთი ორიგინალური და პრაქტიკული ნივთებთან ერთად, რომელთა ღირებულებაც 2 ლარიდან 20 ლარამდე მერყეობდა, კრეატიულ ფესტივალზე ქართული უძველესი ტექნიკით დამზადებულ თექის ნივთებსაც შეხვდებოდით. გამოვიტანეთ თექისგან დამზადებული, ანუ მატყლისგან გამზადებული, რასაც ქვია თექა. აგერ ამის წინ იყო ღვინის ფესტივალი, მე მიყვარს თემატური რაღაცის კეთება. გავაკეთე აი ესეთი ყურძნები. აგერ აქაც არის კიდევ ერთი ყურძენი. ხო და აგერ ესეთი ლარნაკები, თემატური. როცა აი სიღნაღში ტარდება ხოლმე საზამთროს ფესტივალი, მაშინ ვიცი აი ეს საზამთროს ვაკეთებ და აი ესე ასე შემდეგ მიყვარს თემატური რაღაცის კეთება. არ მიყვარს შეკვეთები, მე ვაკეთებ იმას, რაც მე მომწონს. ყოველ ახალ საფესტივალო დღეს ახალი ღია სივრცე უმასპინძლებს. ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა 19 მაისს მთაწმინდის პარკში იგეგმება, სადაც გასაყიდად კოჯრის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების ნამუშევრებიც გამოიფინება.